მომცემი ადამიანის შესახებ ის ფაქტი, რომ ის ფსიქოლოგიური მომსახურებით სარგებლობს და თავად ამ ფაქტის გაგება როგორ ხდება ხშირ შემთხვევაში საზოგადოებაში. მიუთითებს თუ არის ფაქტი მისი ცხოვრების შესახებ რაღაც დეტალებზე ან ასე შემდეგ. თქვენ როგორ ფიქრობთ თქვენი გამოცდილებიდან როგორ აღიქმება სწორედ ეს ფაქტი საზოგადოებაში? პირველ რიგში როგორც უნდა დავაზუსტოთ ის, რომ ფსიქოლოგები ზოგადად სხვადასხვა განხრით არიან სპეციალიზებული. ანუ არიან პრაქტიკოსი ფსიქოლოგები, რომლებიც მაგალითად კონსულტირებას უწევენ ადამიანებს, რომლებიც მაგალითად უშუალო ორგანიზაციული საკითხებით დაინტერესებულია. ესენი არიან მაგალითად შრომისა და ორგანიზაციული ფსიქოლოგები, რომლებიც ასევე თანამშრომლად უწევენ ორგანიზაციურ საქმიანობას. არსებობს ფსიქოლოგები სპეციალისტები არიან ეწოდებულ კოუჩინგში. და ისინი კონსულტაციას უწევენ ადამიანებს ისეთ საკითხთან დაკავშირებით, როგორიც არის მაგალითად დროის მართვა და ასე შემდეგ. არსებობს ფსიქოკონსულტირება, ასე ვთქვათ, ასეთი მიმართულება, რომელშიც სპეციალისტებსაც შეუძლიათ სხვადასხვა პრობლემურ გარემოებაზე მუშაობა და კონსულტაციის გაწევა ადამიანისთვის. მაგალითად, შეიძლება ფსიქოკონსულტანტს მიმართონ ადამიანებს, რომელთაც სრულიად არ აღინიშნება ფსიქიკური აშლილობა, მაგრამ აქვთ განსაზღვრული საკითხები გადასაჭრელი. მაგალითად, შეიძლება ეს იყოს ურთიერთობაში არსებული პრობლემები, ან ეს იყოს სტრესთან გამკლავი სირთულე, მაგრამ ეს ყველაფერი არ გამომდინარეობს ფსიქიკური აშლილობისგან. ანუ, როდესაც ვსაუბრობთ იმაზე, რომ ადამიანი მიმართავს ფსიქოლოგს განსაზღვრული საკითხის, ასე ვთქვათ, საკითხის მოგვარებაში დახმარებისთვის, თუნდაც ეს არ ნიშნავს იმას, რომ ადამიანს აუცილებლად აღენიშნება ფსიქიკური აშლილობა. ანა, ფსიქოლოგის ინსტიტუტი, დიახ, აი თემა რა უფრო ვრცლად მიმოვიხილოთ. წლების განმავლობაში ფსიქოლოგთან კონსულტაცია ასოცირდებოდა რაღაც უცხოდ, საშიშად თუ ხშირად შეიძლება ტრაგიკულ ასპექტთანაც კი ჩვენი ცხოვრებიდან. თქვენ როგორ შეაფასებთ, რა უწყობს ხელს და რა უწყობდა ხელს წლების განმავლობაში ამგვარ დამოკიდებულებას ამ პროფესიისადმი? ფსიქოლოგიისადმი შესაძლოა ნაკლებად ვიდრე ფსიქიატრიისადმი, თუმცა ნამდვილად არსებობს ფსიქოლოგებისადმი განწყობა, რომ ეს ადამიანები აუცილებლად მკურნალობენ ფსიქიკური აშლილობის მქონე ადამიანებს. ფსიქიკური აშლილობა თავის მხრივ გაიგივებულია სამწუხაროდ მხოლოდ ფსიქოზის სპექტრის აშლილობებთან, ხოლო ფსიქოზის სპექტრის აშლილობები თავის მხრივ იგივდება ხოლმე რაღაც საშიშთან, ამოუცნობთან და ასე შემდეგ. ანუ ეს ერთი მხრივ გასაგები არის იქიდან გამომდინარე, რომ თუნდაც ფსიქოზის სპექტრის აშლილობებთან დაკავშირებით ადამიანებს არ აქვთ სრულფასოვანი, სწორი, სანდო წარმოდგენა, ანუ სანდო ინფორმაცია იმისთვის, რომ მათ ჩამოიყალიბონ სწორი ხედვა ამ ფსიქიკური აშლილობების შესახებ. შესაბამისად, მაგალითად, ფსიქიატრი მაგალითად ხო, ანუ ავტომატურად უტოლდება აუცილებლად ფსიქოზის სპექტრის აშლილობის დიაგნოზს და სწორედ ამიტომ არის, რომ მაგალითად ფსიქიატრებს გაცილებით ნაკლებად მიმართავენ დღესდღეობით საქართველოში ვიდრე ფსიქოლოგებს სხვათაშორის, თუმცა ფსიქოლოგებიც დაახლოებით იმავე წარმოდგენებს, ასე ვთქვათ, აღუვება შეიძლება იყოს. კი, ანუ ერთ-ერთი შორს ეხლა თქვენაც თქვით, მაგ მინდა ვკითხოთ აუცილებლად ერთ-ერთ საკითხს მიმართვიანობის საკითხს, როდესაც ადამიანს სჭირდება ფსიქოლოგიური დახმარება, თუმცა მეორე მხარეს უკვე დგას ამ არჩევანთან სტიგმა, რომელიც საზოგადოებაში არის შეიძლება ითქვას ძალიან გავრცელებული და ის არ მიმართავს, რადგან ეშინია, რომ საზოგადოებაში მსხვერპლი არ გახდეს თუნდაც და სხვანაირად არ შეხედონ ჭყალებში გულისხმობა ამ ყველაფერს. თავად ეს მიმართველობის ნაკლება ზოგადად რა ტიპის გავლენას ახდენს ადამიანის ცხოვრებაზე, მის ყოველდღიურობაზე, თვითგანვითარებაზე, კარიერულ წესზე და ასე შემდეგ, როდესაც მას არ შეუძლია მიმართვა და სჭირდება ამ შემთხვევაში რა ვითარებას ვიღებთ? მადლობა ამ კითხვისთვის, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა და მრავალმხრივი პასუხი აქვს, სხვათა შორის მრავალფაქტორული პასუხი ამ კითხვას. არა მხოლოდ დაუშვათ საზოგადოებაში დამკვიდრებული მასტიგმატიზებელი წარმოდგენები უწყობს ხელს ადამიანს იმაში, რომ გადაავადოს დახმარების და მხარდაჭერის დიება შესაბამის სპეციალისტებისგან. ანუ არა მხოლოდ დაუშვათ
საზოგადოების გავრცელებული სტიგმა უწყობს ხელს, რომ გადაავადოს ფსიქიატრთან ვიზიტი თუ ფსიქოთერაპევტთან ვიზიტი. არამედ შესაძლოა თავად ამ ადამიანის ათვით ცნობიერებულების ნაკლებობა, ან ცოდნის ნაკლებობა, თუნდაც ფსიქიკური აშლილობის სიმპტომებთან დაკავშირებით. სტიგმა თავის მხრივ, რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ, ასე ვთქვათ, ფიქრობთ, რომ თუ კი ფსიქიკური აშლილობის დიაგნოზს დაგვიდგენენ, ჩვენ იმ თავითვე სტიგმატიზებული აღმოჩნდებით და იმ თავითვე აღმოჩნდებით და უშუალოდ საზოგადოების მხრიდან გარიყვის საფრთხის წინაშე, ხომ თავისთავად ცხადია, რომ ეს ერთ-ერთი შემაფერხებელი ფაქტორი არის. თუმცა სხვა ფაქტორებიც არსებობს, ნამდვილად ეს არის ბავშვის საკუთარი მდგომარეობის გაცნობიერების სირთულე, როდესაც მე ვერც კი ვაცნობიერებ, რომ ჩემი მდგომარეობა არის ბავშვის ფსიქიკური აშლილობისთვის დამახასიათებელი მდგომარეობა და ხელს ნიშნის ფუნქციონირებაში არსებობს ასეთი მდგომარეობების ერთობლიობა. და რაც შეეხება იმას, რა შედეგი აქვს საერთოდ იმას, რომ ადამიანები არ ან ვერ მიმართავენ ფსიქიკური ჯანმრთელობის სფეროს სპეციალისტებს, მრავალმხრივია ზოგადად, იმიტომ რომ პირველი ეს არის ის, რომ ადამიანები მეტისმეტად ძლიერ ტანჯვას განიცდიან, საბოლოოდ ფსიქიკური აშლილობების გამომდინარე. ეს არის პრაქტიკულად ტანჯვის მდგომარეობა, რომელსაც ადამიანმა შეიძლება თადაკიდეც რომ გამკლავებოდა, თუმცა დახმარების გარეშე ძალიან რთულია რომ ფსიქიკურ აშლილობებს გაუმკლავდეთ, თუ შეუძლებელი არა, იმიტომ რომ როგორც წესი ადამიანების უპირატესობას ნამდვილად სჭირდება ფსიქიკური ჯანმრთელობის სპეციალისტის დახმარება. შემდეგი არის ის, რომ ფსიქიკური აშლილობები აისახება ზოგადად ადამიანების ნაყოფიერი მუშაობის ხარისხზე, მაგალითად. ანუ ფსიქიკური აშლილობა, რომელიც არ არის ნამკურნალები ხშირ შემთხვევაში, ადამიანს უბიძგებს, მაგალითად, რა საქმიანობის დაწყების გადალაგებისკენ, ეგრეთ წოდებული პროკრასტინაცია, რომელიც თავის მხრივ ქმნის ხოლმე პრობლემებს და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ფსიქიკური აშლილობები გავლენას ახდენს ადამიანებთან ურთიერთობაზე, ანუ ნებისმიერ ურთიერთობაზე. იმიტომ რომ მაგალითისთვის რომ ავიღოთ, რა დეპრესიის ეპიზოდისთვის დამახასიათებელი ერთ-ერთი სიმპტომი რაც არის, რომ ადამიანი ნდრეკილია თვით იზოლირებისკენ, ეს იმას ნიშნავს, რომ ადამიანი ძალიან ნელა კარგავს ურთიერთობებს იმ საყრდენს, ასე ვთქვათ, რომელსაც თავის მხრივ ეყრდნობა ფსიქიკური ჯანმრთელობა. ამდენად ძალიან მრავალმხრივია ხშირ შემთხვევაში ფსიქიკური აშლილობის გავლენა ადამიანებზე. ფსიქიკური აშლილობის, რომლის მართლაც, ასე ვთქვათ, არ იცის ადამიანი. ამიტომ რომ ფსიქიკურ აშლილობას ზოგადად ფსიქოთერაპიული ურთიერთობის მანძილზე და ფსიქიატრთან შესაბამისი მედიკამენტური მკურნალობის შედეგად მართავენ. აი ანა, ჩვენ ვსაუბრობთ ყოველდღიურ ცხოვრებაზე, ახდენს ხშირად ყოველივე გავლენას და როდესაც ვსაუბრობთ თუ რატომ ვერ ან არ მიმართავენ ფსიქოლოგებს ან ფსიქოთერაპევტებს მოქალაქეები, გარდა სტიგმისა თუ წინასწარ განწყობებისა, ასევე მნიშვნელოვანი ფაქტორია, რომ ხშირად ეს მომსახურება საკმაოდ ძვირია ჩვენი მოქალაქეებისთვის. აი ამ მიმართულებით რა გზები შეიძლება არსებობდეს მუნიციპალურ თუ სახელმწიფო დონეზე იმისთვის, რომ ყველა მოქალაქისთვის თანაბრად იყოს ხელმისაწვდომი აღნიშნული მომსახურება. საჭირო მომსახურება. განსაკუთრებით ახლა საინტერესოა პანდემიის პერიოდი, გამოვიარეთ, აი პანდემიის პირობებში თუ პოსტპანდემიურ ვითარებაში. ეს ძალიან საინტერესო კითხვა და გამიჭირდება ერთ მნიშვნელოვანი პასუხის გაცემა, სიმართლე გითხრათ, თუმცა არსებობს ალბათ ქვეყნები, სადაც ფსიქოთერაპიულ შეხვედრებს აფინანსებს დაზღვევა, მაგალითად, და ეს შესაბამისად ძალიან დიდი შეღავათია იმ ადამიანისთვის, ვისაც სჭირდება ფსიქოთერაპიული მკურნალობა. ერთ-ერთი გზა, სავარაუდოდ, ეს არის. მეორე გზა არის ის, რომ რა თქმა უნდა, თუ კი შესაძლებელი იქნება, არსებობს უშუალოდ კონკრეტული ფსიქიკური აშლილობისთვის შესაბამისი სერვისები, იმიტომ რომ თითოეული ფსიქიკური აშლილობა არის ძალიან სპეციფიკური და თითოეულ მათგანს აქვს თავისი ღირებები და შესაბამისად ზუსტად ამ კონკრეტულ მდგომარეობასთან შესაბამისი სერვისი უნდა არსებობდეს. და რაც შეეხება პანდემიის გამოცდილებას, თავად ჩემი გამოცდილებაც იმაზე მიანიშნებს, რომ ონლაინ, ასე ვთქვათ, შეხვედრებზე
განაცვლება იყო ძალიან ბევრი ადამიანისთვის ბევრი დისკომფორტის ასე ვთქვათ მიხსნა რაც უკავშირდებოდა ფსიქოთერაპევტთან ვიზიტს. მაგალითად გაცილებთ უფრო მუქნილი გახდა გრაფიკი, ანუ შეიძლება ზოგიერთ ადამიანს არ შეეძლოს რაღაც განსაზღვრულ კონკრეტულ დროს ყოველთვის ერთსა და იმავე დროს და ერთსა და იმავე დღეს შეხვდეს. შესაბამისად ეს ერთი შემდეგი იყო ის რომ ტრანსპორტირების ხარჯები ძალიან იზრდებოდა და ზოგადად ამერიკის ფსიქოლოგთა ასოციაციას ამერიკის ფსიქიატრთა საზოგადოებას ძალიან ხშირად უსვამდა ხაზს რომ ონლაინ პლატფორმების შექმნა არის ხელმისაწვდომობის გაზრდის ერთ-ერთი გზა. სხვა საკითხია იმ ადამიანებს როგორ უნდა მიწვდეთ რომელთაც დაუშვათ ინტერნეტთან ჯდომა არ აქვს ეს გაცილებით კომპლექსური საკითხი. ანუ ბოლო შეკითხვა იქნება ედგარ შეჯემსკენ და წავიდეთ. ჩვენ ამ საუბრზეს ძალიან ბევრი საკითხი გამოვკვეთეთ. თავად ფსიქოლოგის მომსახურებას, როგორ უყურებს საზოგადოება, რა ტიპის მომსახურება შეიძლება რომ გაუწიოს ფსიქოლოგმა და ასევე ხელმისაწვდომად. თუმცა ხა ჩემს ყველაზე მთავარი ამ საკითხში არის ის, რომ თავად საზოგადოება როგორ უყურებს და თვითონ ჩვენგანი როგორ უყურებს. ხა მე მაგალითად ფსიქოლოგის მომსახურებას პირობითად უყურებ, როგორც თუ გჭირდება ეგრე ჩვეულებრივი მომსახურება, როგორც პირობითად კვილი აქტივდება, ყელი აქტივდება, ასე შემდეგ, რადგან მენტალური ჯანმრთელობა და ფსიქოლოგიური ჯანმრთელობა არის აუცილებელი ჩვენი ყოველდღიურობისთვის. აი ამ კუთხით შეჯამების საქმე უნდა კითხოთ, რამდენად მნიშვნელოვანია ოჯახის მხრიდანაც თანადგომა, ამიტომ მე მახსოვს მაგალითად, როდესაც ბავშვი სკოლაში შეიყვანეთ ფსიქოლოგის კაბინეტში, მოკლედ მთელი დერეფანი ძალიან სხვანაირად უყურებდა ამ ბავშვს. აი ამ სტიგმების და ამ სტერეოტიპების გასაკარცხლებლად თქვენგანაც გვჭირდება აზრი, ედგვარი შეიძლება ითქვას რჩევა, როგორ უნდა შევხედოთ ჩვენ მსგავს ტიპის საკითხს და რატომ არის რომ ჩვეულებრივი მოვლენა, როდესაც გვჭირდება დადიხარ ფსიქოლოგთან, ეს ამაში არაფერი განსხვავებული არ არის. ან ძალიან მოკლედ ვეცდები შეჯამებას, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო კითხვაა და მადლობა ამ კითხვისთვის, თუმცა ძალიან გრძელი პასუხი შეიძლება გასცე ამ კითხვას. ამიტომ მხოლოდ რამდენიმე ფაქტორზე შევჭერდი. პირველი ეს არის სწორი წარმოდგენების ჩამოყალიბების აუცილებლობა, ფსიქოგანათლება ზოგადად, საზოგადოებრივ სივრცეში, ისევე როგორც ბავშვთა ოჯახებისთვის ძალიან ბევრ რამეს წლის დადებითისკენ, თუ კი ეს ფსიქოსაგანმანათლებლო საქმიანობა მიმართულია იმ წარი წარმოდგენების ძირეულად და საფუძვლიანად გაზიარებისკენ, რომელიც თითოეულ ადამიანს შეიძლება გაშინაგნებული ჰქონდეს და ვერც კი აცნობიერებდეს. ანუ სტიგმას გარდა აი ამ დამკვიდრებული, ასე ვთქვათ, წარმოდგენების აძლიერებს ზუსტად ის, რომ ადამიანებს სწორი და სანდო ინფორმაცია შეიძლება არ მიეწოდებოდეთ იმ ფსიქიკურ აშლილობებთან დაკავშირებით, რომლითაც თავად არიან დაინტერესებულნი. გარდა ამისა, ნებისმიერ ადამიანს აქვს კითხვის და უფლება და ჩვენ ეს უფლება აუცილებლად უნდა დავუტოვოთ ადამიანებს. ადამიანებს უნდა დავუტოვოთ იმის უფლება, რომ დასვან კითხვები იმასთან დაკავშირებით, რა აღფოთათ კონკრეტული ფსიქიკური აშლილობის დიაგნოზთან დაკავშირებით. მხოლოდ ამ შემთხვევაში, მხოლოდ დიალოგის შემთხვევაშია შესაძლებელი ის, რომ ჩვენ შევძლოთ რეალისტური, კიდევ ერთხელ ხასვის, რომ რეალისტური წარმოდგენების ჩამოყალიბება ფსიქიკურ აშლილობთან დაკავშირებით. ეს ერთი და ნებისმიერ ასე ვთქვათ გარგარეთულ გზამკვლევში, თუნდაც ინგლისურენოვან გზამკვლევებში, თქვენ აუცილებლად ნახავთ, რომ ოჯახის მხარდაჭერაც ფსიქოკონსულტირების საფუძველზე ისეთივე მნიშვნელოვანია, როგორც ფსიქიკური აშლილობის მქონე ადამიანის. ეს გულისხმობს იმას, რომ თავად ოჯახის წევრებიც ძალიან ხშირ შემთხვევაში განიცდიან ფსიქიკური აშლილობის მქონე ოჯახის წევრის მდგომარეობის გავლენას. ზოგადად ფსიქიკური აშლილობა მიიჩნევა, რომ არის სისტემური, ანუ აისახება სისტემაზე და თავად ამ ფსიქიკური აშლილობის მიმდინარეობაზეც მეტნაკლებად გავლენას ახდენს, რა თქმა უნდა, იმ სისტემის მდგომარეობა, რაშიც ეს ფსიქიკური აშლილობა მიმდინარეობს, ანუ კონკრეტულ ადამიანს როგორ სისტემაში უწევს საერთოდ ფუნქციონირება, ეს ძალიან დიდწილად ახდენს გავლენას გამოჯანმრთელების, თუმცა არა განკურნების ხასუს, ამიტომ განკურნება არის ძალიან სხვა რამ და გამოჯანმრთელება სხვა რამ არის ფსიქიკური ჯანმრთელობის სფეროში. ამაზე ძალიან სერიოზულ გავლენას ახდენს თვითონ იმ ოჯახის წევრების ფსიქიკური მდგომარეობა. ხშირ შემთხვევაში თავად ეს ოჯახის წევრებიც ვიდრე კრიზისული მდგომარეობის წინაშე და ამ შემთხვევაში არის საკითხი
პირველ დონეზე, მაგალითად, ფსიქოგანათლება თუ კი ოჯახის წევრს არ აღენიშნება, თავად არ აღენიშნება ფსიქიკური აშლილობა, მაგრამ თუ კი ხდება ისე, რომ ოჯახი ვერ ეგუება ფსიქიკური აშლილობის დიაგნოზს, რომელიც დაუდგინდა და უშოთ მათი ოჯახის წევრს, მაშინ რა თქმა უნდა საჭირო ხდება გაცილებით უფრო დიდი და სისტემური მხარდაჭერა, რომელიც მოიცავს და ფსიქოგანათლებას, მაგრამ დავშოთ კონკრეტული ოჯახის წევრს შეიძლება თავად დაჭირდეს ფსიქიატრის და ფსიქოთერაპევტის დახმარება. ამდენად ჩვენ უნდა დავტოვოთ სიბრძე იმ შიშების გაჟღერებისთვის რეალურად, რაც ოჯახის წევრებს აქვთ. ფსიქოგანათლება, დიახ, აი ფსიქოგანათლება, მხარდაჭერა, რეალისტური მიდგომები და ხედვები, ეს ძირითადი შეჯამება შეიძლება იყოს აღნიშნული ძალიან მნიშვნელოვანი თემის. დიდი მადლობა ანა ღვინიანიძე, ფსიქოლოგი იყო ჩვენი სტუმარი. საუბრობდით თუ როგორ დავძლიოთ ფსიქოსტიგმას.